1985 წლიდან ცხოვრობ ქირით ბათუმში, კარდაკარ. თითქმის გამოცლილი მაქვს ოზდარ ბაბინა, ვარ სამი შვილის დედა. მეორე შვილთან დაკავშირებით, შემექმნა პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, გახდი ონკოცენტრის პაციენტი. მე თვითონ წამალდამოკიდებული ვარ ვაჯენა ოპერაციები. ამ ეტაპზე ორი ოპერაცია ერთად ჩამიტარდა საზღვარგარეთ. ჩემი წამლები, რომელიც საზღვარგარეთიდან ჩამომაქ. აი ჩემი მედიკამენტი, ფაქტიურად აი ესენი თულგები. ესა ჩემი წამლები, ყოველდღიური. ჩემი შვილი არის 32 წლის, არსებობს პროგრამები, ყველა პროგრამებში ჩავდეს ჩემი შვილი, მაგრამ საბოლოოდ ის არის ჩემზე დამოკიდებული. ორი წელია კოვიდიდან გამომდინარე, არავითარი დახმარებები აღარ არის შეწყვეტილია. ენ რაოდენობის განაცხადი მაქვს შეტანილი ყველა თავრობის მიმართ, ყოველ მისი ეტაპობრივად ჩავანაცვლე ყველა განაცხადები, მაგრამ ეს საარქივო მონაცემებში აღარ არსებობს. მაქვს ყველა დოკუმენტები, შემიძლია პირადად გაჩვენოთ. გამოდის ის, რომ წერ და ვკითხულობ მე, ყველაფერი არის უშედეგო. ძალიან გთხოვთ, თავშესაფრით როგორმე უზრუნველყოთ. ერთი ორი თვის უკან შევხვდი ბატონ არჩილ ჩიქოვანს, რაც მასთან მისთან შეხვედრა უარყოფითად იმოქმედა ჩემზე, არავითარი შედეგის მომცემი აღმოჩნდა. ერთი თხოვნა უნდა მაქვს გაჭარის თავრობის თავმჯდომარესთან ბატონ თორნიკესთან და აგრეთვე არჩილ ჩიქოვანთან. არსებობს ასეთი პროექტი, კეთილი სოფელი, რომელიც ითვალისწინებს 8 ოჯახის დაკმაყოფილებას. ქველმოქმედების ნიადაგზე სრულდება ეს პროექტი. თუ არ შესაძლებლობა ჯანდაცვის სამინისტროს, აჭარის თავრობას, რომ გამოგვიყოს ფინანსები, ეს სახლი მოიყვანოს სისრულეში და ეს 20 ოჯახი, რომელსაც შიშუმი პირები ყავს და რა თქმა უნდა სხვა ოჯახებზეც ამორგებული ეს პროგრამა, დაგვეხმაროს და სისრულეში მოიყვანოს. აქ იაციის ქვეშ ნუ დააქტოვებთ, გამოიჩინონ კეთილი ნება. აი ამ ეტაპზე, სადაც მე ამ ეტაპზე ვცხოვრობ, ეს დითოვლობის რო ჩამომივიდა წყალი. წყალი ჩამომივიდა ისე, რომ ჩემი შვილი შემოვიყვანე, სადაც ვარ, აი საწოლი აგერ არის და აქ ვაწმი. ჩვენი შემოსავლის წყარო არის 500 ლარი რაღაცა, 500 რაღაც ემდენი, პენსიები, სოციალური დახმარება აქედან გამომდინარე. არის მყავს სამეგობრო საახლობლო, რომელიც წამლებით მამარაგებს, არის პროგრამები წამლებით. თავრობას აქ, მაგრამ უხარისხო წამლებია და არის რაღაცა მიზნობრივად ძალიან ცოტა წამალი, 15-20 ლარი, რომელიც ზღვაში წვეთია ჩვენთვის. ჩემი სიცოცხლე მარტო მე არ მეკუცი, მე ვალდებული ის შიშუმიპირი შვილი ჩავთო საზოგადოებაში, მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი მოქმედება არის ნულის ფასი. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენს მე ისინი როგორ იქნება სად გაათევენ ხამეს, აი ყველაფერი არის საფიქრალი. წარმავალი ვარ და ქონებასაც მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ჩემი შვილი სად ავტიო ღიასის ქვეშ, აი მას ფიქრობ თუ და რა, შენ უკვე ქონებას საფას აღარ ვადებ, იმიტომ დედაშობილა მოვსურათ, დედაშობილა მივდივართ ამ ქვეყნებმა. ეს შვილი ვის დაუტიო, ვერ დაიმკვიდრა მისთვის ადგილი საზოგადოებაში, იმას ვერ შემდგომი უნდა. აი რა ვთქვა, როგორ ვთქვა, არავის არ ესმის ჩვენი.